Şu a dreb şuvi dobis dilandeli videos şu a dreb tsarali pirveli saatia. Moklet dilandeli videos atvirtvis şemdeg ჩავთენ ანუშკის ვიდეო, აი აქ მედო, აკვარელებზე მედო, კი არა, აკრილზე მედო, ტელეფონი და რა ვქენი გითხრათ? თან რას ვაკეთებ? Ну гуში ხო დავალთო ეს ცოტა. აი ეს. აი ეს, აი ეს. აი ეს. 1 2 3 4 5 6 7 საროჭკები შენახული მქონდა ზამთარში რას ცარი ცმევდა. 7 და შარლები, სუ ფენა. Ეხა ესე დერხომი და ესე ტოვებ ცოტა ხანი, რომ ორთქლით არის გაუთოვებული, ორთქლი ძალიან მიყვარს და ნახეთ ხალხო. რამდენი ხანია მე ესეთი ვიდეო კი არა, ესეთი შეგრძნება არა მქონია, ცარიელია კალათა. კალათა ცარიელია. ეცა ეს აკაური. ვაი მე დიდი მოვიყოლე. Და არაფერი აქ აღარ არის. ეს აქ მიდევ ხოლმე. Ეს კალათა. ჩემი რამე რუმეები რო კიდია. აქ მიდევ ესე კალათა და აქ ვაგროვებ დასაუთოებლებს, მაგრამ აღარ ამაქ. არა, ეხა უნდა სარეცხი გავფინო და მექნება ყველა ვარიანტში. აა ნინოთან რამეს გავამზადებ საჭმელს, შენი აგეიც ტელევიზორის დაბლა ნახე. მიალაგე შენი სკოლის ნივთები სანამ ლამაზი ხარ. ხო, საჭმელი უნდა გავაკეთო, გოგო, განამე უნდა ვჭამო, ვაიმე. ამიტომ ეს ვიდეოში ჩანს ხოლმე, რომ არა მაქვს სწორად. შიგნითა თხელი მაიკა. მე ჩემი გოგო, დღეს ნინომ დატანჯა, მოკლედ იმ ყუთში იჯდნენ ორივენი და სანამ ნინოს ბნე და არ დავეცი. დაიც რაღაცა ბუნტათავ ჩანვარ და არ ვანათებ. აი ეს რა. ყვავილები გამოვიტანე ყველა. ისევ გარეთ. არ მოსჩენილა ჯერ საეცხს მანქანა. გამოვიტანე კაი მზია მეთქი, აი ეს დასანამი იმით დავნამე ფოთლებიც ისიციციც და ეს ტყიური ნახეთ რა. გადმოვიყვანე, იქით მზე იყო და გადმოვიყვანე აქ ჭრდილში. და რა უქმნია? აი ეს რა არის? შენებელი ხარ, მალიარი ხარ, მლესავი ხარ თუ რა ხარ? ჯებოლამაზო რა ხარ? წელო და აჰა, წამე ხა ისე გადაგიყვანე იქ, ხო? წამ. დამაცა ბიჭო. ისევ გადაგიყვანო იქ, სანამ დაგინგრევია აფაურობა უყურესო და მოვიდეს, მოვიდეს мама შენი. დაქვს ეს ორივე ბნე და ეს რა გიქნიათო? ოთავესო. ყვილა გიხარი არ გიშვებ. ეხა ისეთი დღე არის, გასვენების დღე არის. ძალიან ბევრი ბავშვები მოძრაობენ გარეთ და ეს ტინგიც უნდა გაუვარდეს და შეაშინოს. ეხლა რატო ვარ აქ? მოიცა ჯერ ხელები დავიბანო. წინა დედამიწერეს რომ ერთი გამარჯობა ისე თქვი და ისე მოგასარბევო, არია რო თანა. რა უყო? აქ თუ სასიარულოდ სასიარულო ამბეგია. ხელები დავიბანო. აქ რა შეება ჩვენი? 7 წუთი აკლია. გამორთვას. ეხლა უყურებდი ნანუშკის. ისე დავაუთოვე. ჯერ ნანას უყურე, მე ცოტა სარჩკები დამჭე ერთეულწელი, მე მადლენას უყურე. კი არა, უსმინე. ხო და ეხა მორჩიდა ნანუშკის რო უყურე, იქ იმდენჯერ ახსენა ლავაში, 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 ლავაში რო. გადავწყვიტე გავაკეთო ლავაშები. ნანუშკის ცნობილი ლავაშები და ეხა მაინტერესებს რა შეიძლება რომ ჩავდო შიგა ლავაშებში. აი ეს კაცები უნდა წამოვყარო, თორე პარკში დაზიანდება და გაფუჭდება. როგორც შევატყე, არაფერია ისეთი აქ. კომბოსტო არის, თქვა რომ სალათასავით გავაკეთო. მაგრამ ესა ესადმე მაქ ეს ნაგავში. ანუ ისიც რო უყო რა ლავაში. წინაზე გავაკეთე ეგე კომბოსტო, სტაფილო,
Da, tu mere ceasazelat. Pkhvili dagchirdebat, arts egari problema. Chemtvis qo shemtovash. Tsega tsqit nanushki ambogda rom. Ekhamas gavtisha ori ori tsuti gaaklia da eqopa da. Ai. Tsega nanushki ambogda ro ert-ert kommentars tsenda pasuks. Rom, cam o ușurie la vășebi, da, gâhmau, la vășebi gâhma. Iar nu pas audit mare lichia al mare, eșam absolut chelit nesti, ani da, nizare pasul. Ca opa mere ise, ca gare tot ieri da, da bana. Anu eșam al marei, da, uzau zeps. Este timp la care uita noi sa. Da, lobby trauit. Ai maxos. Samsung is goz, albit. Toalist domnului, da, dar toale mi va acta. Maxos mi tau irep. Este gada macrome, ba dar abot. Cu și zeti gada, va gde. Zeti spot lida.
arada imashi vasxal kholme isev da megona ro 1 litriani zetsis mkonda. Oda aghmochda ro ar mak. Ala shesukhmaria kandebistvis da gadaugdie imasats. Ese iki. Ras vaketeb ekhla. Zeti uqavi 1 tsamit. Zeti uqavi marili uqavi. Da ese unda miurmourio. Da, unde da vas hai, coșul de a tura bolit scali. Da, tvali zomi tu zau magasat. Maxim tvoși cozi cei de, să nam a tura bolit neva scali. Da, cauva câte pram de nimel la vas. Amit gamo da aflovit roati scali, să așvalo patara zomi la vasi. Xoda, mere cauva câte pe xoda mere șigrit chasadeps. Urs magasat mă uipicre pramis. Da, ideea este că eta ara penovan somzei la ara cada eseoda. Egeți mobilii de azrat probabil magazet ca va ketep. Haja curs nu voi coliari. Uite, alu de tăsana mi s-a dus de papel în acuva este. Ara da două sucre. Eti tăsami tabal zei dure. Uite, vedem ce magist somzet ca va ketep da. Haide pusat, erti jaruna, nu sini, gazit uhol kisis rachari, soma gamova. Magra magistris, tavari oil. Echlan tavari oil, toreb, ce mbau șobași. Macaronian, haide pusat, ce am zis, conde, zag mi oil, da. Șemis, tres, oil. Mari lebi. Amașiari, tres, oil. Ura sunia moarda. Da, aram, eu aș trăi scoli, ma gram, mai întoiți specifiuria. E pa să i se vedau tep, imediat ca uțleps. Am aș iari, amis, a ies. Chi ca tu ai? Ari. Putem să gheveți au proțiele, pe care mi-au retar ce au cohele, am aș. Mobdandi, șen, lodi. Altun cleg, leg eget cașreba tetrat. Ai ies. Ech, lei saris marilia. Nida ce da xani chalde. Calciro gamu uides. Toret inaze ai isturiano banum gauda. Mașin ga gete tamu. Ce ma mazlis tor ma xajapur. Eg ma ca eget ragat sepsi ma garia da. Xar imisi rabrali o marilia niro o. Herta mi tutos. Toret polze cașreba tetrat. Ce mă mama filma? Da, mi-i suna, mi-e, ara, mi-e una mică minus, tore. Oi, ce dar mi-e, da, mi-e, ce zi. Ai, haja buriau? Ili ara, da, mi-e, hoiva, ara, kipi ara, da, mi-e, hoiva. Roi, ce ora? Ili ani, au tot, kipi, e ride, ba, mari, dia. O da, unde kime tau, atare. Ai, kide, nu ginda. Ese, ce se? Acum îmi șerada. Ocas. Voi mi-ți scrie. A. Te Cozit. Ce? Doar nana sunt cați rigat chileva maxos. Video și rot cu a. Susupirul la trucas sau la es. Ai ex sustat efti da igiu. Te trobit maxos. Nana nu știi. Rom, cumerti ar găgit scolet, o da? Eman tchelii ar ceagot. Mitoro, aba. Aese, odenauro, ce grill de ba, echa esa durebul tchali. Mere, tau supla, ce gizliat, ceagot. Helebi. Aese. Sad gavisul. Aese, monzele, la. Mere esunda, anu zega da spun bobdiro, utresmet kiro, gahmat somi, arasodes rauci, arvici, rato arvici, jere hau intat odi ce intanka sa hmobat, magra. Ai ode namadski armum hmara, piri ce intan nanuski,
ძალიან კარგი გამოდის ხოლმე და მერეც ინახება 1-2 წუთი. აბა მეორე დღეს ამას აკარავი და დოებს. აი მაგალითად, ცოტას ვასხავ ხოლმე, თუ რაღაცა მერე ცოტას დაამატებ, რომ ზამთქვილი აღარ შეიზიოს. ეხა ნანუშკი როგორც თქვა მაშინ და ეგე გავაკეთე. ეხა მას რომ მოვზე. აი ესე კარგად. აი ეს მიყვარს ხო, გემრიელად იზრდება ეს. შეიძლება მე რომ მოვდივარ ეს გამოვწვი. აი ეს. ზეთიანი რო არის, ხელზე აღარ გეკოლობ. ხო და ეხა მას რომ მოვზე, უნდა დავასვენო დაახლოებით 30 წუთი ცელოფანში. და მე უკვე ფქვილთან ერთად გავაფრთხელო ტაფი ზომისები. მე გავაკეთებ ხა. ახლა თაიმაში ვაკეთებ ხოლმე. აი. სადარი, თუ ძალიან არ ავაკაკუნე ახლა. აი ამ ტაფაში ვაკეთებ ხოლმე პატარა ზომისებს, ერთი გადახვევა, ერთი ჭამა. ხო, სანამდე ჩემი ცომი დაისვენებს, დავჭრი კომბოსტოს, გავხეხავ რომას აქვია სტაფილოს, ხავს დავჭრი. აქ რაღაცა მაგ მგონი ამ გამოვარჩე ხაშლამის მონაჭერი ერთი წამით მირეკავი. ლაშამდა მირეკა და თან ველაპარაკებოდი, თან შემომეზილა ცომი. ნახე რა როგორი საქნა დაბლა არ დარჩა ცოისა. არაფერი და აი როგორია. ბილთვილი და ურბილესი. ეხლა ამისთვის მინდა პარკი. და მე მგონი აქ არა მაქ. აი და თუ ვიპოვეთ. უყურე. ყველაფერი შეიძლება. ამას ჩავაცმევ ახლა. აი ესე. და ეს იქნება 30 წუთი. ამასობაში მე კომპოსტოს და რამე რომეებს გავაკეთებ. ეხლა ბევრი სარბენი და რაღაცაა და აი უკვე დაჭრის პროცესში შემოგიერთდებით, სანამ იმას მოვიტან მოკლედ. მოკლედ. გავრეცხე ყველაფერი ესეც კი. ხაფი და სტაფილო და სტაფილო იმდენად პაწაწკინტელებია. დიდი შანსია სახეხზე ამის დროს ჩემი თითებიც მივაყოლო და ამიტომ ხავს დავჭრი და მაგას ბლენდერში დავკუწავ. ძალიან უნდა. სანამ იმას ვიზავ, მაგას ვიზავ. ყოველთვის აი ეს სალათებში რომ მე კომბოსტო მჭირდება ხოლმე ხა ეს ხო ეს. პაწაწინა. ყოველთვის როცა ვჭრი, ვაყრი მარილს და ტოვებ ხოლმე რომ რა ვიცი, ეგე ვიცი. რო გამოუვიდეს გაზებია თუ რაღაცა და მე მოკლედ წურავ. ხოდა სანამ აქ ყველაფერს ვიზავ დროის მოგების მიზნით, კომბოსტოს დავამარინადე. ცოტა მარილში. ეს სვეცკური სიტყვები ხმარი ხო ეს დავამარინებს ვეძავ მაგას. ასე. ამას ყახე პამიდორიც უხდება, მაგრამ და არა სეზონური გამომივიდა. ესე იგი, გუშინ ჩემი ჯონჯოლის ამბავი ხო გახსოვთ? რო ამოუწურე. ხო და მე საჭმელს რო უცხავდი ძაღს. დედა ჩემისგან ვიცი რომ აი ესეთი ხელები მაქვს, ეგეთი გამოთქმა ქონდა, ესეთი ხელები გამიხდაო რომ ძაღს რო დაუყარო არ შეჭამსო და მოკლედ ჯონჯოლმა ისეთი ხელები გამიხადა რომ კუდა გაოცებული მიყურა და რა არის გამოჩი ეს გაშავებული ხელებიო. ესე იგი აი ეს ეგ სადაც გავწურე, სადაც ის წვენი მომხდა. ისე დღეში ჩავარდ და ასენა უძელაშვილივით მიიღავდი ვერი აბანოში. გადავიტყავე ჯერ სოდიან და ძვრიან წყალში ჩავყავი, რომ ცოტა მეთქი რაღაცა მომირბილდეს, რომ გავისუფთავ მეთქი და არა და შარშან ზუსტად მასე მომივიდა და ვითომ ჩემი ჭყვაში დავიმახსოვრე რომ მეორე ჯონჯოლობას
Masi agar vizau mi tkida. Keni. Dar o keni mașin gamaxsenda. Erti bețo stapilua, kiera da kombostua, amit borshi ar gamovidoda. Imitor ro chventan borshi ari rogoz kampeti. Sam sanjer da 4-5 jeri sxaven khorme, amito tqvila ro savergeli ara meshala. Ai se gauke. Gadavarchi. Mazrobaze savaraudot tsavar khoar, magram mains arav gegma vimitor, oke, es qira midivar, midivar da vetsavuli. Da justiciashis mida ro khat chavide uqe ro. Kho, dilandel videos ra chexeba. Ek video da viqe tsukhandeli da dilandelia ra. Da arageriot. Eset ese moglet ki mikharia ro sautoebeli arari metki ais imisa darchenia i ro miqars magra es namsales khs ro gamoqvi da meore melodeba ia khonda shevqaro da sautoebeli ise ikneba magra maga svalis miwa sikudilet ro ara khondes gulshi khinjat ro satvatsa sakme melodeba Echara ce e ceva am somianuva, randem dreia, minda magram, seva nana momandoma zalia. Magram, arva ketebi ciriska, mo rovico diro saročkevi konda da sahati. Da saročkevi s patronevi melodevodni. Ai roi tuian, tavi stui so nerviu lops, si gândea ragața, ragața da cum s-ar trebi. Ama sui ragața, diro asetuise, unda drogi, echla, randem dreia, da știi de bams. Ხო, და რადგან დღეს არ მოუტანიათ ჯერ და შვიდა თავარ? Აი ხამას ესე უზავ. Და ეს ცოტა მოითუთქება. Მარი მოცავს თავის ყვაზე. Და მე ამოწურა. სერიოზულად მაქვს დაჭრილ. Კლიანი მაქვს ჩადებული ფოთლი. Აი Bicolați, mi-o control camarii din miuars. Bicolați, ce-mi tu miuars, a dat cu ce tu alebi magnesale, dacă arate. Bausho bidan. Rațu e rămas sau la? Ari marii lis mohmareba. Rapna, genet fali, genetic uriez, de la ce-mi se ghie. Echla dau ce-i haos, Da, am asta cu sau blender și este ce obiar o dau ce am coalat. Hai să vedem ce îți magaz. Ok, îți smin, da. Ce mi dana? Hai să... Tuelis, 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 sârkinis, dana, magram. Uf! Arțeti dana ar mi uagurze. Ai zan tcheli, ai zan, zan tcheli. Da, ise, ce-i, ise, rog. Gușii ține și rost, umri e rogă, pau, da. Da. Adică s-a făcut ucere. Te da, ca urmă, te da, ca nu unde e. Nimic tot e roboiețul. Ai zant, halat, am cod, da, ce vin, zant, halat, te mocle. Ce mi-e ca urmă, ce mi-e hafit. Ca nu stumre, nu unde e. Mere ce am amatet, schuilat, ce alcal, am schuilat, da, ce vin, hafit. Isit, ce vin, urat, upra, ce ai tot, ca, ifi, ifi, ifi. Tsuadze dalian. Ogo de martfla miqvar tsuadis khakhvi. Aise. Amas pitsarzevi davtoveb. Da khaps imas ro amo amotsuro. Mokle isev imashi davabrunet agarbi da bevri rame ravsaro. Ai sa miqvar sai. Khovchri da ro gamoxteba da es tsalke dakrcheba. Da eti ra. Rami sucoe, mehoscui otriata se ravide o tută ce alții rog, da. Movi, dar arava e saria, ge otriata, samiata se otsicați rogue. Hoelan, iertat.
და თუ ამ ტემპით წავიდა, შეიძლება 4 დღეში მოვიდეს ეგ დრო. აი აქ უკვე ვიწყებ ტირილს, მაგრამ ვედი ჩემი რო ხახვი მორჩა. აი ეს. ეს წავა სანათაში. Tablar da gakhidebt. Rats akari ikatsari. Ekhla es unda isavkna da aparavitsi tu zan ar da blendera. Nakhot. Kina khakhi chokhari. Aise. Ese takdaldot. Der amis da pareba khone sal kho ver da umizneb. Всё. Завидит. Внаход ракна ჩვენმა. Ай, მე მარილი ვითაყრია. ამაში გადმოვიდა ფისე. Dar am zis că demobi cu ochii, aici tiki, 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 toro. A cât mi-e curba, i cât mi-e curba, da. Nu ne dau ce. Cât se mliani. Care a găsit? I se ati ubeduri ca fi lăsat au cât. Da, se. Are ușor, arga ce e, o salataș. Gulia gavit. Ai da, ești undeva, ala ce? Ala, da, e cândva. Mă gândesc asta, e nesta plua, dar mă ordeva, șesi, scurhorțeva, ai mas. Acu e, gat. Combo. E, s-a învățat să-i trut meticul pe tavi, da, ue, ce mi-ți omis, da, suene bidan. Ara da amas tavis kozi aqro imit chamoprico hakafukis gareshi. Es ak ipos. Tsavida ra koinashi. Amoqlet qolapers ertat. Qolapers ertat davrechav meri. Ekhla ai am khavroba unda bivanago, tore saoksleba khdeba. Da dafinos arechi. Tau, ce vazau, mi vazau, bo vazau. Na, ho, rașii le băgi de ce urio. Am așa. Să ar tot arună da la cucuhna, să n-am armor ce vii gola. Vinge ubneu de da la ce. Rau, babac. Și ea. O, e ca camulica. Hacia puri argina, ma ghisca ca o ghetă. Ok. Hoda tati, ha mușut. Ar va ghete bicere, că e sari cealbă bilie de eha sari ce hângă camul. Mă că vezi, că ghete bistros, da ghibru de bistă, am să-ți ro, am o țură, ai o ghe, mua bila. Mă uidează, eha unde ca o ghetă, am salată sau itro, aghe la oașe bistă, somi mideu. Hamoedi. Avui la spajami. E mal aparili, porat gila. Cam ici te pota. E la mașa pauza. Ho, e hata mațate, ce tahani, ce tahani ca să mă uscarit. Și e grașină, dar mi-e hmaro. Хотя пурче раруакетет мере. А мере гамиджа, да? А кса эс маграт цура холме. Та ицი რა მაგარი რამე ვიპოვე, რომ შეურიო. იმას ხომ ვერ მოვაცალე ხორცი. გაყინოს. ხოდა ისეთი რაღაცა ვიპოვე, რომ ეგ რომელიმე შეფმა რო გაიგოს. სულ გამასახლებე საქართველოდან.
მაცივარში ვიპოვე, ძალიან ცოტა უკვე რომ გადილას გადავიღე, ვიპოვე რა გამახსენდა. Რო ხორცის მაგვარი მიდოდა მაინც და მაინც და გამახსენდა რომ იყო ჩაქაფული. ამიტომ ძალიან ძვირფასად გადმოვიღე. დიდი ბოდიშის მოხდით ეს. დიდი ნაჭერი შემყოლია. ამოუკრიფე ცოტა ხორცები თავის მწვანეებიანად. ხოდა აი ესე. ცოტა ყველაფერი ერთად ავქნათ. აჰა, ეს დავაგროვეთ. აი ეს. ჩაუძო. რას მიქვია არ მოხდება რა უფლება. ერთი წამით გადავიღო ხელები. და მინდა ჩემი ძმა და მეგობარი, შრალი აჯიკა. და კიდე სადაც ნაკინდი და ფოსუნელი. ხო, ძირითადად ამებს ხვარ უკმე ძალიან მაგრად, უცხოსუნელს და კინდს. ხო და აი ხლა არ ვიცი და ახლა თვითონ კოზისტოლას ვაყარო. გაიყვანე და გაიყვანე ქენი გარე. რაღაც სოკეთებ და არ მიყვარს ახლა დადისხონი და ფეხებში მედები. აი ეს. და ეს დამწოთ ეს თუ ეს რო მაგდები უყო. უი. მე მგონი ჩემი საჭველი გავამზადე სხვა არაფერ. არა, სხვა ვერ ამაში და სამას. აი ასე. ეხლა ამას მიურმოურევ, სავარაუდოდ მარილი აღარ ენდომება იმ პრო. კი გავწურე კომბოსტო, მაგრამ მაინც შეჩებოდა ამას თავისი მარილი. და ჩაქაფული ხო უკვე მზაკერძი. დედა. უი, ამას ძმარი უნდა. ყველა ვარიანტში. მოდი ცოტა ისეც უყოთ. ლიმონი. და ცოტა ძმარი. ძმრის გარეშე არ შეიძლება არაფერი. ამ დაგვარი. გამოიერეს კამი და დაჯიქი. აი ძმარი სულ სხვა თემა აქვს. არ ვიცი ჩაქაფულს რამდენად თუ ხდება, მაგრამ მოკლედ გავიდოდა დაახლოებით 30 წუთი. ნახოთ აბა რა მდგომარეობაშია ჩემი ცომი. მე ხა მოვიტანო ქვილს და დავიწყოთ იმის გაკეთება ლავაშებისა და ლავაშებს რომ მოვრჩები, მე ნახოთ ვიქნები თუ არა იმის ხასიათზე. ხაბაჭურის. თუ არა და სოსში შეგიწოთ და ხაჭაპური ცა და всё. ა გამოსავალი. ოს ჩანგულდება. ხლა თქვენის ნებართვით გავსინჯავ. ნინო ჯერ შე გადასინჯებ თუ რაღაცა. დაგელოდები 15 წუთი სახე გაციეთ მარჩან. კაია? სუნი კაია. აბა გააღები. ეტაში რა იცი? გაფუქული ცხელი რო დაგიგდონ იმასეც თუ კაიაო. არა იგვირზია. აბა ბოროშია სიმწარე იმისა. ეტაკაში. ჩაკა პოლის ახალი კერძი ხალხნო. მაინც ბოლოში ეს უაკ. всё. ეს მზარხალი. ეს გასარეცხის. ეხლა მოვიტან ფქვილს. შეუდგეთ ცხობას. დავიწყოთ ჩვენი ესა. ლავაშები. გაიწინინო შენ ცოტა იქით. დაჯექი, მაგრამ იქით გაიწინე. ჰა, ამისთვის საჭიროა ფქვილი. ნანუშკი, როგორც გითხრა და ცომი. აი ესე, ამას ავიღებ თულა, როგორც არ მინდა. იმას არ ვიმჩნევ თუ რამდენი ისაგროვდება. გასარეცხი. და ეს გამდა მესამე დანა მოვდუდო. ეს შეგვიძლია ნაკავში წაიღო. თბილა იყოს. ესე იგი. ისე ვარი თბილი. და აი
მორჩილი, მორჩილი რო რა იყოს, უთბილეს და ურბილესი. ეხლა მას აი ესე შუები ხოლმე. არ ვიცი ვინ როგორ აკეთებთ, მაგრამ მე ესე მიადვირდება. კავჭი თვალის ზომით. ჩემი თვალის ზომები ხო იცით თქვენ? ვქვილი უნდა, თორე ვერ იზავ. ამ მომენტისთვის აი ესე გაყოფ კიდე. შუაზე ამასაც და აი ეს უკვე უნდა კიდე გავყო ორად გავჭი, ანუ სამად უნდა გავყო. ჯერ იმიტომ რომ ბევრი გამოვიდეს. მეორეც იმიტომ რომ ხელი გამოვიდეს. იმიტომ რომ მე პატარა ტაფაში ვაცხობ. აი ეს. ეს დიდი შანსია უფრო კიდევაც ისახდეს, მაგრამ ხორციანი გავოვა, მოკლედ ერთ ჭამას მოვიშორებ ამათ. ხვალ ვაპირებ წასვლას ხო თქვი და არ ვიცი შეიძლება მარტოც წავიდე. იმიტომ რომ მე სავარაუდოდ იოანეს ტიქარისთვის ნაჭერსაც ვიყიდი. დღეს მოიტანს ლაშანი მუშისთვის თუ როგორი უნდა გავაკეთო და როგორი ნაჭერი უნდა ვიყიდო. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12. ნინო, გასაბრწყელებელია მომიღე. ეხლა აუხსენი სადუბებს. არ იცი. ნელა. ეხლა ერთს რო გავაბრწყელებ, უკვე დავდგავ ტაფას. რომელიც იქნება მშრალად, დაბალ ცეცხლზე, არც ძალიან დაბალზე, საშუალოზე დაბალზე და მშრალად გამოვაცხობ ეგრეთ წოდებულ მე ნანუშკის ლავაშები დავარ. რა ვიცი, აქამდე ვინაკეთებ და არ ვიცი, მაგრამ მე ნანასგან ვისწავლე და ნანუშკის ლავაშები ქვია ჩემთვის. ესე იგი, ათხელებ ძალიან თხლად, ესეც მიდიწაიღე, აღარ არის და არ მიყვარს რომ დევ, გასარეცხებს ჩააგდე. ვერაკოინას არ განახე. კალად ბურთელი ხა, ჩააგდე მეთქი, შორიდან კი არა. ვერაკოინას არ განახებთ, იმდენი ჭურჭელი დავაგროვე. და მე მგონი რომ ხაჭაპურმა მოსგანა მეზარება. ხა. არა, შულო დაუპატარაო და რაღაც ეგეთი სტიქროა. კოჭაზე ადგა და ვიწროთ აქ. აი, იცი რა თხელი, აი, უთხელესი, აი. და არ იხევა. არ არსებობს, თუ არ ეცი და არ გაბდღენი, არ გაიხევა. აი, ეს. და ეს მე მგონი ეხლა მე ნამეტანი მომივიდა. ეს პატარა ტაფა მაგისთვის, წადის დიდი ტაფა გამოიტანე. ჩეულები კარტოფილს რო წვა ხოლმე რომ მირჩევნია კარგად დაიშალოს. მარტო ტაფა სახურავი არ გინდა. მირჩევნია კარგად დაიშალოს, ეს გამოდგა და მე ავიღე. ვიდრე უფრო მოკუნტულები გავაკეთო და ჯობია რომ კარგად ისქნდეს. ეხა ბარბარეც მოვა მუსიკაზია. ამასაკეთ დავდგავ, ამასაკეთ ბარბარე მუსიკაზია, მოვა ეშიება, ისინც მოვლენ ეშიებად და ჩაკაფულის ლავაშს ვაჭრე. უნდა გავიდე იმაზე, მასტერშეფზე, მასტერშეფის კასტინგზე. და თქვენ მიყურეთ როგორ გავიქცევი და როგორ გამომეკიდები. ნანა ძალიან რგვალებს აკეთებს ხოლმე და მოკლედ ჩემი ხანსად არის ხოლმე გადაჭიმული და ხანსად აღას ტაფაშია ზოგი კიდე იქ და და იქა ერთ სალსაც გავაბრწყებ და მერე დავიწყებ ცხობას რომ თან გავაბრწყელო თან გამოვაცხო. ეს მაგიდა რომ იქვე კონტეს თან გამოცხობის სიტუაციასაც განახეთ, მაგრამ ერთი როგორ გამოვა იმას განახეთ და მერე უკვე სულ ერთად როგორია? აბა გააღემაცი ვარ მაიონეზი გვაქვს მერე რომ ჩაკაპულზე მომისხე. არის? ორი ცალი გვაქვს. უფ, თლათ უკეთეს. უფრო გერ დაგისხავთ. ნოკიერი იქნება. აი, ესე და ახლობთ ერთი ზომისები გამოდის და წამებში წხვება. ჩააგდებ რამდენიმე წამი ამოვატრიალებ და всё. მოკლედ, ფქვილიანი საქმე კია, მაგრამ წამებში მთავრდება. ეხლა ამასაც გავაბრწყელებ და ავანთებ
და განახერხი რა ხდება. მე მეკონა არა, ზემოდან ტაფაზე. მანდ თუ გამოვაცხობ ხაჭაპურს, აი თუ არ დამეზარა დაწყებით ეს, აი ესე ვიწყებ ხოლმე რაღაცას, მაგრამ მე აი ხინკალს რო ვაკეთებ ხოლმე. სადღაც 1.60-ს რო გავაკეთებ ხოლმე, მე წელი წყდება, მაგრამ ერთ გაკეთებაზე გამომდის ხოლმე დაახლოებით 100-დან 120-მდე. მე მეზარება ხო. მაგიტომ არ ვიცი ხინკლის ჭამა ბოლო ამოყრამდე. იმიტომ რომ რო ჭამო, მე ი რა გამაყენებს მაგიტიდან. სკამიდან, ტახტიდან. აი ეს. ნიფით ხელი, აი რო გაიხედო ლანდი გაზდის. ერთმანეთი არ დაეწევება, შანსიც არ არის. ხეხა ავანთოთ. დახტოვეთ ნანუშკისავით. აი ეს. გამომზადო რომ მალმალი წხვება და უნდა გამომზადო რომ უცბად ჩავყარო. მოკლედ განახეთ ახლა ერთ გამოცხობას და მე სუსურო მორჩები. განახეთ არა, ხაჭაპურამდე ძალიან გაიწელება, არც ვიცი თან ზუსტად გავაკეთებ თუ არა. უბრალოდ როგორი გემო ექნება, აი იმას მართალა მაინტერესებს, იმიტომ რომ რა ვქენი კაცმა არის. რეცეპტზე არ მომწეროთ. არ არსებობს ეს რეცეპტი. ჩაკაპულის ეგ გაუბედურება. მოიტანე. სახლა იტანე, მამასა და. შალომს აღსაულე კარამე ხوار გავაკეთებ. აჰა. მაგრამ არ არის პრობლემა. აი აი მე სკოლაში ორი კაცი მასწავლებელი და მოკლედ აი ესე. ყოველ დღე. არა, ყოველ დღე არა. ყოველ დღე სახელს უტეხავ ახლა. აი ესე დასვენების დღესასწაულის დღეებში მოკლედ ის მე მეუბნევა რომ ტრენინგზე მიდის და ის თავის ხორს. არა, მაგლა იტანე, იონი, ხარ მინდა. ოთახში შეიტანე. ნეტა სადა ფუჭებინე? სადა ფუჭები? ხა, სად უნდა გააფუჭონ რამე? ბუნებაში. აი, ბუნება დაეწოთა. არა, ლავაში მსვაკეთებ, მინდა. აა. ვაი, ერთი პირი დაგიდია. აი, ერთი უნდა გდიო. ლავაში ვფიქრობ. კანჯობია. ხინკალს არ ვაკეთებ, აღარ ვაკეთებ. ხინკალს როგორც კი ვაკეთებ ხოლმე, ეგრევე ის აა თაქვია ის. სტუმარი მომის. ოდა აღარ ვაკეთებ. ძალიან კარგია, мама შედი, ბუნებაში არის. ბუნებაში გავიდა. ჩვენ უფრო მეტი შევხვდება. არ დაუტო. არ დაუტო ნინოაც, სულ შეუჭყვი. მე რომ ვაიკონესებს რა თუ არ დავიტოვე. თვითონ ხორცსა, ჩაკმასე იქ. ჩვენ რა, ჩვენ ნაკლები ჩაკაფული გვაქვს. აი ეხა გვაქვს სამწვადე მასა და გიტა, ამოვყაროთ ეხა და მაყალი დავანთოთ. ხო. ამ გახსენებაზე ის ჩქმერი ლუცხوار მივა სიკვდილო. აი გარეთ რო დადის და ყიფის. აი ეს. ეხა უკვე ის ცხელი იქნება და აი ამას წავიღებ და თან განახებ რა ხდება. რასა გოგო კარფის უნი იმწყვეს ჩავდე. რა კოინას ეს უყოლე ნახერა უკვე რამდენი დავაგრო. აი ესე. ჩავდე. და რამდენიმე წუთში ამოვაბრუნებ. იქითაც რამდენიმე წუთი და всё, მზად არის. ნინო, აქედან გამოიღე ფიცარი, მიდი მეორე ფიცარი, იმაზე უნდა დავალაგო. მანდ რო პატარა ფიცარი დე, ვაი მა, დაბლა, ხო? აი აი აი, ეგ აიღე. და დადე მაგიდაზე. ეს ხო? ხო, აი მაგიდაზე დადე, რომ იმაზე უნდა დავალაგო. და მოდი ჩაი სტილოც გამოვიღოთ. აი ეს, აი ეს მწვანე აიღე. კარჩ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 
Tana, ai e ora orzeru am o cățilie greve. Ai e greve, șo. Ai să dapșneic.
Всё, გამოიცალე? ნახეთ როგორ ამოიბურცა. და მე რეგენი შავდება, ხო? აგი? ოდნავ. ეხლა ამას აკეთა მხარეს ცოტა აკლია. ეხლა ისეთ რომ გამოცხობა კიდე გადავაბრუნებ და აი ხა მოვიღებ უკვე. ლაშა დავირეკა იმწავს ვერ განახეთ. ეხლა მოვიღებ და გავშვებ აი ამას მეორე სიფრიფანას. და მე განახეთ თუნქლიანობაში როგორი და რამდენი იქნება. რამდენი იქნება კი ისიც უკვე. აი ესე. თავი წვა. ძალიან ლამაზები, საყვარლები. ეგ ხა პატარაა, მაგაშენ გაჭრა. ხო. წავე მეორე პარტიაზე. და სულ რომ მორჩები, დაგიბრუნდებით, იმიტომ რომ 1-10 წუთი საქმე მაინც არის. მოკლედ, ამან ვერ მოისვენა. აუქოთ-ქოთ და მუცელი. ხო და მოკლედ მოვიშორებ ამას რა. შეხედეთ? ეს. აჰა. აბა. დაჭიქეთ ჭამ. ამასობაში მეორეც გამოცხვა. წანებში კეთდება, აი წანებში. დაჭიქნი, ნორა თუ დადიხარ, აი იქით დაჭიქი არ შემიშიხებს. ახლა მას სამოვიღებ, მესამეს ჩავდებ. აუ. ესე გადადი გადმოდიში ცოტა ფქვილი იყრება ხოლმე, არა მარტო იქ. ნახეთ როგორი გამოვიდა. მოკლედ უნდა ფქვილი, ზეთი და ადუღებული წყალი და მარილი. როგორია? ეგეთი გეყოფა? ეთყობა ესა ჩაკაფულის გემო. ჩაკაფულამდე არ მოსულა. აი ხაჭაპურს რო იყიდი ნაყიც და ყველამდე რო ვერ მიხვალ ჩვენ და ეგებო უვიდა ჩაკაფულაზე არ მოსულა. რა არის ნაყიდია გოგო? წარიღო. არ შეიმჩნიო? კომპოტიც რო გვიდგა გეკ და არ დაგისხი. ეხლა ვერ დაგისხავ ცოტა ხარ დაღაც. აი ესე. ეხლა სანამ ერთი გამოცხება, ერთს მოასწრებ იმას. კაპტელებას. ერთი პირის არიცხი შეყრაც მინდა ეხლა. მაგრამ აი მოვისიწებ ხოლმე და ცოტა ხარ დამელოდება, არა უშავრა. საერთოდ მანქანა აი როგორ წამებში კეთდება. ამ ოპერამენტებს. ზოგი იბერება, ზოგი მე რო ამოვაგრუნებ, მე იბერება. ასე ამო რო გადმოატრიალებ, ესე ამოიბერება ხოლმე იმასაც, ისეთ ლამაზად. აჰა, და დამთავრებას განახებთ. თუ დატოვა მან რამე. აი ესეთი ლავაშები. რაოდენობა ნახე, 3 ცალია. დამშეული ხალხი დამეცა. მოკლედ და აბა რო ამბობ ხმება ლავაშები რო კითხულობთ. როგორ უნდა გახმის? სუსამიცალიღა დარჩა. და ჯერის არ მორჩენი ეხლა მოვიდა მუსიკიდან და გავეცალო თორე. მე არ ვიცი ერთი წელი ჩემია. მოჩი. მოჩი. ეს რა დაგჭირდა და ამას დიდი არაფერი არ უნდა, არც ხიმიანი, არც არაფერი და ამ ჭადების შეწვას მინდა ცოტა ხანში. ამიტომ მაგას დავტოვე ფიქრი. დავამთავრე. დავამთავრე ცხობა და ეხლა თქვენ რო იკითხოთ, აბა გვანახეო. სადო და გადახოთ რაც არ არის. აღარც ის ჩვენი ჩაკაფულის გული, აღარც ხორცი, აღარც
ლავაში არაფერი არ არის, მოკლედ ერთი პორცია ლავაშის გამოცხობა დაახლოებით 9:30 საათი უნდა თავის ყველაფრიანად და 2 წუთი უნდა ზუსტად შეჭმას. ოღონდ მართლა. აი ეს დავანაყრე ხალხი, რაღაც ვუღაცები არის და მე შეჭამენ. მოკლედ ახლა წავალ ამ ვიდეოს მივაწებ, მოვაწებებ და თან დღეს უნდა ნინოს იმისი ზეიმის ვიდეოც გავაკეთე რა ბოლო ნაწილი ღამა გასაკეთებელი და ისიც უნდა ავტვირთო Facebook-ზე, ელოდებიან გოგოები, მშობლები და მასწავლებელი რა თქმა უნდა. დაგემშვიდობებით ამ ვიდეოთი, აბა ჰედა, აბა ჰო. აი ესენი დაშრა. ეხლა ამასაც ანუ ნახევარი დაახლოებით ნახევარს აქედან არ უნდა გავუთოვება. აგეებსაც ავკრეფავ, გავაურთოებ და ერთი პირის უნდა შევყარო. აი ასე ჩაიარა ჩემმა დღემ თქვენთან ერთად. კარგად.